ფიქრობდი აი რომელი იმით დამეწყო რა ქვია რომელი ქართველი ხო მაინც ქართული მწერლით მინდა რომ მინდოდა რომ დამეწყო და ისე გამიმართა რომ დღეს არის გურამ დოჩანაშვილის დაბადების და ჩიტარა დამახვიდა ერთი სატრიგზელო არ დამელიო ბატონი გურამის რომელზეც გიჟდები ამ საოცარი ადამიანის დაბადების დღე 82 წლის გახდა თუ არ ვცდები და სწორად მახსოვს და გამიმართლა იმ ხრივასაც ეგ მე ამ ადამიანს ვიცნო ღრმა სიჭაბუკიდან ესა რა ქვია არ შეიძლება რომ ფოტო მაინც აი აუ რა მაგარი რა მაგარი ფოტო აუ ეს რა მაგარი ფოტო ცოტა ვონეგუტს გავს ახლა ვონეგუტი გავს უბრალოდ ვონეგუტს რულა შემიქონა აი მე რასაყვა ხო და მე ამ ადამიანთან აი მართლა გამიმართლა ესე ძალიან ახალგაზრდული ასაკიდან აღმოშტი გავხდი მის ახლა მე თვითონ მის ორივე შვილი ჩემი მეგობარია ესა ქეთიც და ირაკლიც ირაკლი სამწუხაროდ გარდაიცვალა და ну амитом ძალიან ხშირად მიწევდა მათთან ოჯახი აი წარმოიდგინე როგორ ცოცხალ კლასიკოსთან კონტაქტობდი მივდიოდით რა თქმა უნდა ძირითადად სუფრებზე ну დავაი ასე შემო მაგრამ აი წარმოგვიდგენი რა თან შენი მეგობრის და ძმაკაცის мама როა და თან ცოცხალი კლასიკოსი რო ეს მართლა საოცარი ადამიანი ეს არის ადამიანი ერთ-ერთი მთავარი ადამიანი ვინც შეცვალა ქართული ლიტერატურა აი აბსოლუტურად ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე შემილი ამის თქმა რადიკალურად სხვა სიტყვა მოიტანა ლიტერატურაში და რადიკალურად შეცვალა ლიტერატურისადმი დამოკიდებულება ნუ მარტო არ იყო ბატონი გურა მის თაობის მწერლებს გულისხმობდა რა თქმა უნდა მაგრამ გურამ დოჩანაშვილის 8 წელი არის წარმოუდგენლად დიდი წარმოუდგენლად დღეს სპეციალურად შევედი ესე გამდენიმე წიგნის მაღაზია მოვიდა რომ მინდოდა რომ მისი ბოლო წიგნი წამომეღო მისი ახალი წიგნი უბრალოდ და სამწუხაროდ რამდენიმე წელია მისი ახალი წიგნი არ გამოსულა და საბედნიეროდ მინდა მას უთხრა თუ გვისმენს და ქეთი მაინც გადაცემს იმედია რომ აი საბედნიეროდ ჩემსავით უამრავი ადამიანები ელოდება მის წიგს დამუდმებით აი როგორც ჟანგბაც როგორც პუს წყალს იმიტომ რომ ეს არის ყველაზე მთავარი საზრდო რაც ადამიანს სწირდება განსაკუთრებით ტვინისა და გონების განვითარებისთვის ადამიანის არაფერი არ ცulis წიგს აი არაფერი როგორც არ უნდა განვითარდეს კაცობრიობა ჩვენს გონებას ჩვენს სულიერებას ჩვენს ტვინს ჩვენს წარმოსახვას ჩვენს სიყვარულს ჩვენს თავისუფლებას არაფერი სიარ შეუწყობს ხო რომ გავამდიდროთ როგორც წიგნი და მინდა ბატონ გურამს უთხრა ყველა იმ სიამოვნებისთვის მადლობა რაც მიმიღია ისიც შეუერთდა ბატონ გურამს მართლა დიდი მადლობა და მიტირი აი ბაშოს ეს მახსოვს სამოს აიხაც როგორც თვითონ სუ ჟურნალტელიმა რომ მახსოვს სამოსელ პირველს რომ ვკითხულობდი პირველად აი ხო ეს ძალიან უცნაური წიგნია თავი ნუ მოთხრობებზე არაფერს რომ არის ადამიანი რომელსაც არ მოწონ არ მოწონ კი არა ვერ იღებენ და არის ადამიანი რომელსაც ჩემსავით ემართებათ რომ სულ კანკალებდი რომ ანუ ვერ წარმომედგინე უკვე ბევრი წიგნი წაკითხული მქონდა ბევრი წერალ მაგრამ ვერ წარმომედგინე რომ კითხვისგან წიგნისგან შეიძლება ასე უკანკალებდი აი საოცრება იყო სხვაშორის რადგან შვილები ვახსენე ღინო არ მომიტანე, ციკა არ მომიტანე. ალი მოიწმებიტანე, ხო და. ესე იგი, რადგან შეიძლება ციკი, ვიდრე და ღინო დაუსხით დათოს, ანუ 18-ზე ჩვენ პროდიუსერს ხორობთ, 18-ზე არის ციკა და ჩამოგვიტანე. რადგან ალი მაინც მომიტანე. რადგან? ან წყალი მოგვიტანე. შულები ვახსენე. ცოლზეც ვიტყვი, მაგრამ წერლის ხორებაში, სხვაში მანამ ძალიან მნიშვნელოვანი არის ცოლი. როიცოდეთ. საერთოდ კაცის წარმატების ფორმულა და მეთანხმებია. მამაკაცები არის მარტივი და გენიალური. აკვე მაკაუნა ვახსენოთ ცოლის. აი ცოლი და ცოლი და მოვიდა. ძალიან წარმატებული იყოს. ნუ რა თქმა უნდა, არის გამონაკლისი შემთხვევები, კაცები ცოლების გარშეც არიან წარმატებული. ასეთებიც ხდება, მაგრამ როგორც წესი, უბრალოდ შემთხვევაში თუ კაი ცოლი შეხვდა ძალიან დიდი წარმატება შეიძლება მიიღო ნებისმიერ სფეროში, არამხოლოდ ლიტერატურაში და თუ არ შეხვდა კაი ცოლი, სულ წვალება, სულ ტანჯვა და უბედურება. ხო და ბატონ გურამს ყავს უნიკალური ცოლი, ქალბატონი მისი მეუღლე, ქალბატონი ნათელა სეფიაშვილი. ესე იგი, ბატონი გურამი არის ალბათ საქართველოს კერა დედამიწაზე ერთ იმ უმცირესობაში, რომელიც ხელი წერენ, ანუ წავედი წინ, ახლა წერლები მოლესობა, ლეპტოპს ხომ მოიხმარს და კომპიუტერი და ნუ ხელი წერს. ოღონ ისე წერს, აი თქვენ თუ გინახავთ, რომ რამდენი მივდივარ ხოლმე სუ ვაკვირდები მის ხელნად. ეს არის საოცრება. როგორ წერს, იცი, აი ხო ყოფილხართ ექიმთან, ჯვარი წერია თუ არ ყოფილხართ, რო გამომიწეს რეცეპტს, ხო გამორიცხულებს ზაში, აი არა ვერაფერს წაიკითხო, მეტად რა გამოხდებია. სანამ არ მიხვალ იმ, რა ქვია, აფთიაქში, იმიტომ რომ მარტო იმან იცის ისენა, ანუ გამორიცხულია, რომ ექიმი რა ენაზე წერენ, ჩვენი ექიმი არავინ არ იცის. საფრიოს ექიმებს ხათიშოს მარ ჩვენი პრო. ხო, არა, საერთოდ ჩვენი ექიმი მიგულისხმობს, რომ გაიხსნა სამყარო და დაგვენახე პირველი წიგნი. ერთი წამი დამამთავრე. არ. და ესე გაკოლით წერს, ერთ არაფერი არ ჩანს. არაფერი არ ჩანს, ისა ნინო დარსო, არაფერი და ეგა აფთიაქში ხوار წაიღეს მისი მეუღლე. ერთადერთი დამამცანობაში რომ მიაქვს, ვერავინ ვერ იგებს, ვერავინ. რა წერია?
რომ არა ქალბატონი ნათელი მარტო ის კითხულობს იმას დავკანკალებს ყველა გამოისა რა ქვია გამოძეველი ხა იმ მარტო ქალბატონი ნათელი მეტი ვერა მარტო მას შეუძლია დაშიფროს რა წეს მიზიკმა ხო და მი სხვა შეიძლება ჩემ იმას რა ქვია შვილს აკრომელ მის გამო მოვიდე და არ დამახვედრე და ნინია დამახვედრე მანაკოს მოვიდე ისი სახელი სხვათა შორის ესე ისე იმოქმედა 60-ე მი პირველის დაკითხო ჩემზე რომ მისი პერსონაჟი სახელი ქვია ანაკო სიამში ანა მარია და რო პატარა იყო რო მივიყვანე ძალიან პატარა აი ჯერ დაბოღავდა და ავიყვანე იქნებ ვაჩვენე ვის კი ხო ლაპარაკი რო დაიწყო რატო რო ცოდოდა ვის გამო ქვია ეს მშვენიერი სახელი მოკლედ ულოცავ ბატონ გურავს და მინდა უსურო ჯანმრთელობა კარგად ყოფნა ბევრი ახალი წიგნი იმედია მას მაინც ჩასვამენ სიაში მე არ ჩამსვეს ჯანდაბას ჩემი თავი ვიცით უკეთებენ ისე 100 ცნობილ ადამიანს იმას რა ქვია ვაქცინას მე ვერ მოხვდი ჯანდაბას ჩემი თავი მაგრამ ბატონი გურავი მაინც მოახვედრებენ იმედია და იმიტომ რომ ეს კაცი გჭირდება ძალიან დიდხანს ძალიან ჯანმრთელი და ძალიან ბევრი წიგნის ავტორი ძალიან დიდი მადლობა ბატონ